ქუთაისში ქალაქ დეჩინის კულტურისა და ტურიზმის ცენტრის წარმომადგენლის ელისკა სტრელკოვას პრეზენტაცია გაიმართა თემაზე ქალაქ დეჩინის ტურიზმის ინდუსტრიის განვითარება. მან ჩეხეთის პატარა მწვანე ქალაქის მაგალითზე პოსტინდუსტრიული ქალაქის ახალი სიცოცხლის მიცემის მიზნით დამსწრე აუდიტორიას მდგრადი ტურიზმის, ტურიზმის ინდუსტრიის, მარკეტინგის, სოციალური მედიისა და პიარ აქტივობების შესახებ გაუზიარა თავისი გამოცდილება. ღონისძიებას დაესწრნენ იმერეთის, გურიისა და რაჭა-ლეჩხუმის ქვემოსვანეთის მხარის მუნიციპალიტეტები. წარმომადგენლები. ღონისძიება ევროკავშირის მხარდაჭერით, გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების ორგანიზებით, პროგრამის ევროკავშირი ინტეგრირებული ტერიტორიული განვითარებისათვის ეკონომიკური, სოციალური ცხოვრების კატალიზატორი ფარგლებში ჩატარდა. ევროკავშირის 6 მილიონ ნახევრიანი ევროს დაფინანსებით, ხოლო გერმანიის ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების ფედერალური სამინისტროს 1 მილიონიანი ევროს კონტრიბუციით გიზ 4-წლიან პროგრამას ახორციელებს, რათა გამოავლინოს გამოუყენებელი ეკონომიკური და სოციალური პოტენციალი საქართველოს 4 რეგიონში: გურია, იმერეთი, კახეთი და რაჭა-ლეჩხუმი ქვემოსვანეთი. დღეს აქ ვიმყოფები, რადგან ფასილიტაციას ვუწევ შეხვედრას, რომელიც დაორგანიზებულია ჩეხეთის კულტურის ცენტრის მიერ. წარმოდგენილია შეხვედრაზე ჩეხეთის ერთ-ერთი ქალაქი დეჩინი. ჩეხური მხარის მიერ გააზიარება ხდება გამოცდილების, თუ როგორ მოხდა გარდაქმნა მძიმე ინდუსტრიული ქალაქიდან ტურისტულ ეკონომიკაზე ბაზირებულის, მას შემდეგ რაც კომუნისტები წავიდნენ. ფიქრობ, შეხვედრა საინტერესოა, რადგან მას ესწრებიან როგორც ქუთაისის წარმომადგენლები, ასევე იმ სამი რეგიონისთვისა, რომელსაც ჩვენ ვფარავთ: იმერეთი, რაჭა, გურია. ფიქრობ, ყველა ამ მხარეს დიდი პოტენციალი აქვს, მათ შორის ქუთაისსაც. აქ აეროპორტი გაქვთ. ჩვენ გაცილებით პატარა ქალაქი ვართ ვიდრე ქუთაისი, მაგრამ ჩვენს გამოვირჩევით ლამაზი ბუნებით და კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებით, და ჩვენ ორნი პოსტკომუნისტური ქვეყნების ქალაქები ვართ. ისევე ვითარდებით და ვფიქრობთ, შეგვიძლია ერთმანეთს გამოცდილება გავუზიაროთ.